ნეტარია კაცი, რომელიც არ მისდევს უღუნთოთა რჩევას, ცოდვილთა გზას არ ადგას და არ ზის ავყიათა საკრებულოში. არამედ იახვე უფლის ჯულშია მისი მისწრაფება და მის ჯულზე ფიქრობს იგი დღე და ღამე. და იქნება იგი წყლის ნაკადებთან დანერგილ ხესავით თავის დროზე რომ იძლევა ნაყოფს და ფოთოლი მისი არ ჭკნება. და ყოველივეში, რასაც იქს წარმატებულია. უღმერთონი კი ასე არ არიან, მზეს წაგვანან ქარისგან აღვს, ამიტომ ვერ წამოიმართებიან უღმერთონის სასამართლოში, ხოლო ცოდვილი მართალთა კრებულში. რადგან იახვე უფალმა უწყის მართალთა გზა, უღმერთოთა გზა კი წარიხვეტება. ფსალმუნი მეორე. რატომ მობოქრობენ ხალხები და ესრაფიან ერები ამავებას? ამ ქვეყნიური მეფეები ამხედრებულან და შეთქმულან წარჩინებულნი იახვე უფლის წინააღმდეგ და მის ხებულზე გალაშქრებულან. დაუგლეჩ მათ სათავეებს და მოუშორეთ მათ ხუნდებს, მკვიდრი ზეცისა გაიცინებს და უფალი აბუჩა დაიგდებს მათ. მაშინ ეტყვის მათ თავისი რისხვი და თავისი გულწრფელი შეადრწუნებს. მე ვაკურთხე მეფე ჩემის სიონზე, ჩემს წმინდა მთაზე. გიამბობ უფლის კანონმდებლობას, იახვე უფალმა მითხრა, ძე ხარ ჩემი, დღეს გშობე შენ. გუმრანის ტექსტი არის ასე. იახვე მითხრა მე, შენ ხარ ჩემი შვილი. დღეს მე გავხდი შენი მამაშენი. თხოვე და მოგცემ ხალხებს სამკვიდრო და ხოლო ქვეყნის კიდეებს სამკვიდრებლად. შენ დალეწავ მათ რკინის კვერთხით, მეთუნის ჭურჭელივით დაამსხვრევ. ახლა კი გონსმოდით მეფენო, განისწავლენით ქვეყნის მსაჯულნო. ემსახურეთ იახვე უფალს შიში და შეხაღადეთ თოლვით. იამბორეთ ძეს, რომ არ განეცხდეს იგი და არ დაიყუბოთ გზაში, რადგან მალე აღიგზნება რისხვა მის ნეტარას ყველა, ვინც მასია მინდობილი. ფსალმუნი მესამე. ფსალმუნი დავითისა. როცა გაურბოდა თავის ძეს აბესალომს. იახვე უფალო, როგორ მომრავლდნენ ჩემი მტრები ჩემს წინააღმდეგ, აღდგა მრავალი. ბევრი მეუბნება ჩემს სულს, არ არის მისთვის შემწეობა ღვთისმიერი. სელა. და შენ იახვე უფალო, ჩემი ფარი ხარ, ჩემი დიდება და ამაღლებელი ჩემი თავისა. ჩემი ხმით მოუხმობ იახვე უფალს და ის მიპასუხებს თავის წმინდა მთიდან. სელა. წვები და ვიძინებ და ვიღვიძებ, რადგან იახვე უფალი შემწია ჩემი. ვერ შემაშინებს სიმრავლე ხალხის გარს რომ ვერ ტყმიან ყოველი მხრიდან. აღზრდ იახვე უფალო, მიხსენი ჩემო ღმერთო, რადგან შენ ულეწავ ყბებს ყველა ჩემს ტერს, ბოროტეულებს უმუსრავ კბილებს. იახვე უფლისაგან არის ხსნა და შენი კურთხევა შენს ერზე. სელა. ფსალმუნი მეოთხე. გუნდის ლოტმარს დავითის საგალობელი ფსალმუნი. მიპასუხეოდეს მოგიხმობ ჩემი სიმართლის ღმერთო, შევიწროები ჟამს შენ მაძლევდი გასაქანს, შემიწყალე და ისმინე ჩემი ლოცვა. შვილნო კაცისა, როდემდე იქნება ღირსება ჩემი დამცირებული? როდემდე გეყვარებათ ამოვება და ეძიებთ სიყალბეს? სელა. უწოდეთ რომ ამოერჩია იახვე ღმერთმა წმინდა, იახვე უფალი ისმეს, ოდეს ვუხმობ მას. დაწოდე და ნუ შესწოდოთ, გულში იზრახეთ თქვენ საწოლებს და იყუჩეთ. სელა. შესაძირავების სიმართლისა და ღმერთ იახვე უფალს მიენდეთ. მრავალნი ამბობენ, ვინ გვიჩვენებს ჩვენს სიკეთეს? გადმოგვაფინეს შუქი შენი სახისა იახვე უფალო. შენ მიეცი სიხარული ჩემს გულს უფრო მეტი, ვიდრე მათია პურისა და მაჭრის სიუხვიძეს. მშვიდად დავწვევი და დავიძინე, რადგან შენ იახვე უფალო, მხოლოდ შენ მამყოფებ უშიშრად. ფსალმუნი მეხუთე. ლოტბარს სალამურზე დავითის ფსალმუნი. ჩემი ნათქვამი ყურადღე იახვე უფალო, ჩასვდი ჩემს გულის თქმას. ისმინე ჩემი ღაღადი, მეუფეო ჩემო და ღმერთო ჩემო, რადგან შენს მიმართ ვლოცულობ. იახვე უფალო, დილდილობით მოისმინე ჩემი ხმა, დილადრიან შევემზადები შენთვის და დაგელოდები. რადგან არა ხარ ბოროტების მოყვარული ღმერთი, ბოროტება ვერ დაისადგურებს შენთან. ვერ დადგებიან ქედმაღალნი შენს წინააღმდეგ, შენ გძულს ყველა, ვინც უსამართლობის ჩამდენია. შენ დაღუპავ სიცრუის მტკმელს, სისხლისმელი და მაუხრებელი კი წავლენ შენგან, იახვე. ხოლო მე შენი უხვი წყალობით მოვალ შენ სახში, მეთაყვანები შენს წმინდა ტაძარს შენ და მიშიშით. იახვე უფალო, მატარი შენი სიმართლის გზით. ჩემი მტრების გამო გაასწორე შენი გზა ჩემს წინაშე, რადგან არ არის ჭეშმარიტება ბაგეთა მათთა. ბილწია მათი შიგნეულობა, მათი ხორხი ღია საფლავია, მათიანები ქლესაობენ. განსაჯე ისინი ღმერთო, დაეცნენ თავიანთი ზრახვების გამო, თავიანთი ცოდვების სიმრავლისათვის მოიშორე ისინი, რადგან აღსდგნენ შენს წინააღმდეგ და გაიხარონ ვინც შენზეა მონდობილი, იმხიარონან უკუნისამდე. და დაიცავ მათ და გაიხარებენ შენით, ვისაც შენი სახელი უყვარს, რადგან შენ აკურთხებ მართალს, იახვე უფალო, და შენი წყალობით შემოსავ, როგორც ჯავშნით. ფსალმუნი მეექვსე. რვა ძალიან საკრავზე საგალობელი გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა.
იახვე უფალო, შენი გულისწყრობით ნუ მომხრევ და შენი რისხვით ნუ დამში. შემიწყალი იახვე უფალო, რადგან უძლური ვარ, გამკურნე იახვე უფალო, რადგან შეძწუნე ჩემი ძვლები. ჩემი სული შეწწუნებულია და შენი იახვე უფალო, როდემდე? შემოbrუნდი იახვე უფალო, გადაარჩინე ჩემი სული, მიხსენი შენი წყალობისათვის. რადგან არ არის შენი გახსენება სიკვდილში. ვინ შეგასხამ შავეთიდან ქეფათიდებას? მოიქანცე ჩემი ვაებით. ყოველ ღამ ბან ჩემს საწოლს ცრემლებით ვატობ ჩემს სარეცელს. დაიშრიდა წუხილით ჩემი თვალი, გადმოვწვიდა ყოველთან მტერთა გამო. გამშორდით ყოვანი მოქმედნი უსამართლობისა, რადგან ისმინა იახვე უფალმა ჩემი გოდების ხმა. ისმინა იახვე უფალმა ჩემი ვედრება, იახვე უფალი შეიწყნარებს ჩემს ლოცვას. გაწმილდებიან და საშინლად შეზრწუნდებიან ყოველნი მტერნი ჩემნი, უკვე იქცევიან და შერცხვებიან მეხსეურად. ფსალმუნი მე-7, გალობა დავითისა. ბენიამინი ქუში სიტყვების გამო და რომ უმღერა უფალს. იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, შენზე ვარ მონდობილი, მიხსენი ყველა ჩემი მდევნელისაგან და გადამარჩინე. რათა არ დაგლიჯოს ვითარცა ლომმა სული ჩემი, დალეწოს და არ იყოს მხსნელი. იახვე უფალო, ღმერთო ჩემო, თუ რამ გავაკეთე, თუ სამართლობა გამოვიდა ჩემი ხელიდან. თუ ჩემთვის შვიდობის მსურველს ბოროტებით გადაუხადე და გავაგდე თუნდაც ჩემი მტერი ხელცარიელი. და დევნოს ტერმა სული ჩემი და წამოეწიოს და დედამიწაზე დაანარცხოს სიცოცხლე ჩემი და მტრადაქციოს ღირსება ჩემი. სელა. აღზრდი იახვე უფალო, შენი რისხვით ამაღდი გულისწყრობით ჩემს მტრებზე. გამოიღვიდე ჩემთვის სამართალზე, რომელიც შენ დადემცნებად. გარშემო გეხვევა გუნდი ხალხთა მის ზემოთ ამაღდი მწვერვალებზე. იახვე უფალი განჯის ერებს, განმეკითხი იახვე უფალო, ჩემი სიმართლე და უბიწოებით, რომელიც ჩემშია. შეწყდეს ბოროტება ბიწიერთა, ხოლო მართალი გაამართლე, რადგან შენ ახარ გულისა და ძრახების შემოწმებელი ღმერთო მართალო. ჩემი ფარი უყრია ღმერთს, გულმართალთა მხსნელს. ღმერთი მართალი მსაჯულია და ღმერთი რისხვის მფრქვეველი ყოველდღე. მახვილს გალესავს თუ არ მორჯულ და მშვილდ მოზიდავს და დაუმიზნებს. მომაკვდინებელი იარაღი გაამზადა მისთვის, ისრებს წარმართავს მდევნელთა მიმართ. აჰა, ჩაესახა სიმრუდე, დაორსულდება უკუღმართობი და შობს სიცრუეს. ორმოთხარა და ღრმა დამოკვეთა, სხვისთვის გაამზადა ორმო და თვითონ ჩავარდა. მისი ავგულობა მის თავზე დატრიალდება და მისი ბოროტება მის თხემზე დაეცემა. ვადიდებ იახვე უფალს, მისი სიმართლით და ვუგალობებ უზენაესი იახვე უფლის სახელს. ფსალმუნი მე-8, გუნდის ლოტბარს გათითის ხმაზე ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდენ დიდია შენი სახელი მთელს ქვეყანაზე. ცათაზე მოსწდება შენი დიდება. ჩუითა და ძუძუმწოვართა ბაგეებიდან დაამტკიცე ციხე ბურჯი შენი მტრების წინააღმდეგ, რათა დაგედმებინა შენი მტერი და შურის მგებელი. როცა შევხედავ შენს ცას, შენი დიდების ნამოქმედებს, მთვარესა და ვარსკვლავებს, რომლებიც დააფუძნე. რა არის კაცი რომ იხსენებ, ან და ძე კაცისა რომ ყურადღებას აქცევ. ბევრად არ დაგიმცირებია იგი ანგელოზებზე, დიდება და ღირსება დაადგი გვირგვინად. გააბატონი კი შენი ხელის ნამოქმედებზე, ყოველივე მას დაუმორჩილე. ყველა პირუტყვი წყვილფეხის და მსხვილფეხად და ასევე ნადირი ველისა, ფრინველისა და თევზის ზღვისა და ყოველივე წყლის ბილიკებით რომ მოძრაობენ. იახვე უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდენ დიდია შენი სახელი მთელს ქვეყანაზე. ფსალმუნი მე-9. გუნდის ლოტბარს ძის სიკვდილზე, ფსალმუნი დავითისა. გადიდებ იახვე უფალო მთელი გულით, ვილაპარაკებ შენს სასწაულებს. მიმხიარულებ და ვილხენ შენით, ვუმღერებ შენს სახელს უზენაესო. ოდეს მოიქცევიან ჩემი მტრები უკან, მარცხს განიცდიან და დაიღუპებიან შენს წინაშე. რადგან შენ გაარჩიე ჩემი დავა და სამართალი, დაბრძანდი ტახტზე სიმართლის მსაჯულო. განრისხდი ერებზე, მოსპე ბოროტი, მათი სახელი ამოშალე უკუნით ოგუნისამდე. მტერი გაქრა, გაპარტახდა სამუდამო და შენ დაანგრიე ქალაქები, მათთან ერთად მოისპო მათი მხსენება. ხოლო იახვე უფალი იარსებებს უკუნისამდე. მან მოამზადა სიმართლისათვის თავისი ტახტი და ის სიმართლით განჯის მსოფლიოს, გაასამართლებს ხალხებს ისტორით. იახვე უფალი იქნება ჩაგრული შემწე და დასაყრდენი გაჭირვების ჟამს. შენ მოგენდობიან შენი სახელის მცოდნენი, ვინაიდან არ მიატოვებ იახვე უფალო შენს მაძიებლებს. უგალობეთ იახვე უფალს სიონის მკვიდრს, აუწყეთ მისი საქმენი ერებს, რადგან იძიებს მათ სისხლს, გაიხსენებს მათ, არ დაივიწყებს ტვირთმძიმეთა გოდებას. შემიწყალი იახვე უფალო, იხილა ჩემი შეჭირება ჩემი მტერებისაგან, აღმამაღლე სიკვდილის კარიბჭიდან, რათა განვაცხადო ყოველი შენიქება კარიბჭეში სიონის ასულისა, ვილხინო შენ მიერი შველით. ჩაცვიდნენ ერები თავიანთ ამოთხრილ ორმოში, მათ გამზადებულ ბადეში გაება მათი ფეხი. ცნობილია იახვე უფალი სიმართლის მოქმედი, ბოროტი გაება თავისი ხელით დაგებულ მახეში, სელა. დაუბრუნდებიან ბოროტინი ჯოჯოხეთს, ყველა ერი ვინც დაივიწყა ღმერთი.
სამუდამოდ არ იქნება დავიწყებული ღატაკი, სამრადისოდ დაკარგული უპოვართა იმედი. აღზრდ იახვე უფალოდან ნუ იმძლავრებს კაცი დაე გასამართლენ ერები შენს წინაშე იახვე უფალო შიში ზარი დაეცი მათ დაე შეიტყონ ერემა რომ კაცუნები არიან. ფსალმუნი მეათე. რატომ დგახარ იახვე უფალო შორს, თვალს მარიდებ გაჭირები ჟამს? აპარტამნები დევნის ბოროტით ღატაკს, შეპყრობილნი იქნებიან მზაკრობით, რომელიც განიზრახეს. რადგან ტრაბახოს ბოროტით თავისი სულის ამხორცობით, ხოლო ანგარების მოყვარული უარყოფს იახვე უფალს. ბოროტი თავისი ქედმაღლობით უგულებელყოფს, მისი აზრით არ არსებობს ღმერთი. გამარჯვებულია მისი გზა ყოველ ჟამს, მიუწვდომელია შენი სამართალი მისდამი. თავის მტრებს სული შებერვით ამარცხებს. თავის გულში ამბობს, არ წავბორძიκτები თაობიდან თაობამდე არ შენხდება სიავე. მისი პირი სავსეა წყევლით, თაღლითობით და სიცრუით, მისი ენა სიმრუდე და უკუღმართობა. ჩასაფრდება ეზოს უკან, სამალავიდან მოკლავს უდანაშაულოს, მისი თვალები საწყლებს უთვალთვალებენ. დაუდარაჯდება საფარში, როგორც ლომის შამბნარში ჩაუსაფრდება საწყალს, მოსაწაცებლად მოიტაცებს ოდეს მოამწყდეს თავის ბადეში. მოიზნიქება გაწვება და საწყლებს თავის ბრჭყალებში მომაქცევს. თავის გულში ამბობს, დაივიწყა ღმერთმა თავის სახე დამალა, რომ არ იხილოს არასოდეს. აღზრდ იახვე უფალო ღმერთო, აღმართე ხელი შენიდან უნდა ივიწყებ ჩაგრულებს. რად უგულებელყო ბოროტმა ღმერთი და გულში თქვა, შენ არ მოკითხავ? უმზერ შენ ვინაიდან ხედავ წყენას და შევიწროებას, რათა სამაგიერო გადაუხადო შენი ხელით, შენ განდობს თავის თავს, ჩაგრული შენი ყავ ობლი შემწე. გადაამსხვრია ბოროტის დაუკეთურის მკლავი, რომ ეძიონ მისი ბოროტება და ვერ იპოვონ. იახვე უფალი არის ხელმწიფე უკუნით უკუნისამდე, განქარდებიან წარმართნი მისი ქვეყნიდან. იახვე უფალო, მოისმინე მორჩილ და ნატვრა, შეამზადე მათი გული, მიაპყარ ყური. გაუსამართლე ობოლს და ჩაგრულს, რომ აღარ დევნონ კასტაგანი ამ ქვეყანაზე. ფსალმუნი მე-11. გუნდის ლოტბარს დავითისა. იახვე უფალზე ვარ მინდობილი, როგორ ეტყვი ჩემს სულს, გადაიხვეწე ჩიტივით თქვენს მთებში. რადგან აგერ ბოროტნი მოზიდავენ შვილს, ლარზე მიამაგრებენ ისარს, რომ სიბნელიდან ესროლონ გულ მართლებს. თუ საძირკვლები დანგრეულია, მართალმან რაქნას იახვე უფალი თავის წინა ტაძარშია, ცაშია იახვე უფლის ტახტი, მისი თვალები იმზირებიან, ქუთუთოები ამოწმებენ ადამიანის შვილებს. იახვე უფალი გამოსდის მართალს და ბოროტს, ხოლო ძალადობის მოყვარული სულს მის სულს. აწვიმებს ბოროტ და ზედა ცეცხლსა და გოგირს და გარბორბალა ხვედრია მათი. რადგან მართალია იახვე უფალი, უყვარს სიმართლე, გულწრფელი იხილავს მის სახეს. ფსალმუნი მე-12. დავითის საგალობელი რვა ძალიან საკრავზე გუნდის ლოტბარს. მიხსენი იახვე უფალო, რადგან აღარ არსებობს ღვთისმოსავი, რადგან გამქრალან ჭეშმარიტნი კაცთა მოდგმიდან. ტყუილს ეტყვიან ერთი მეუღლის, ქლესა ტუჩებით ორპირულად ლაპარაკობენ. მოსპობს იახვე უფალი ქლესა ბაგეებს, გოროზად მოლაპარაკე ენებს, რომელიც ამობენ ჩვენი ენებით ვიმძლავრეთ ბაგერი ჩვენი ჩვენთანაა ვინ გვიბატონებს. რადგან ღარიბები ძლიერ კვლესიან, ჩაგრუნი გმინავენ, აღუდგები ამბობს იახვე უფალი, აღმოუჩენ შველას, ვისაც იგი სურს. იახვე უფლის სიტყვები წმინდა სიტყვებია, მიწის ქურაში განწმენდილი ვერცხლი, 7 ჯერ გადახალისებული. იახვე უფალო, შენ შეინახავ მათ, დაიცავ ამ თაობიდან უკუნისამდე. ირგვლივ მიმოდიან ბოროტნი, რაკი ამაღლდნენ უღირსნი კაცთა მოდგმიდან. ფსალმუნი მე-13. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. როდემდე დამივიწყებ იახვე უფალო სამუდამოდ, როდემდე იქნები პირმიქცეული ჩემგან? როდემდე ვინახოს რახვანი ჩემს სულში, ნაღველი ჩემს გულში ყოველდღიურად, როდემდე აღზევდება მტერი ჩემზე, მომხედე მიპასუხე იახვე უფალო ღმერთო ჩემო, მოვფინე სინათლე ჩემს თვალებს, რომ არ დავიძინოს ასიკვდილოდ. თორე მიტყვის ჩემი მოძულე, დავძლიე იგი, გაიხარებენ ჩემი მტრები, თუ წავბორძიგდი. ხოლო მე შენი წყალობის იმედი მაქვს, შენი ხელით იხარებს ჩემი გული, უგალობებ იახვე უფალს, ჩემს კეთილის მყოფელს. ფსალმუნი მე-14. გუნდის ლოტბარს დავითისა. თქვა უგუნურმა თავის გულში არ არის ღმერთი, გაიყვნენ სისაძაგლე ჩაიდინეს, არავინ არის სიკეთის მქმნელი. იახვე უფალმა ზეცით გადამოხედათ ადამიანთა შვილთ, რომ დაენახა, თუ არის ვინმე ჭკვათ მყოფელი ღმერთს რომ ეძიებს. ყველა მოარყო ერთიანად საძულენი გახდნენ, არ არის მქმნელი კეთილისა, ერთიც არ არის. ნუ თუ ვერ შეუგნიათ უკანონოების ჩამდენთ, ჩემი ხალხის მჭამეთ, პურს რომ სჭამე და იახვე ღმერთს არ უხმობენ. იქ შეკრდნენ შიშით, რადგან ღმერთი მართალთა თაობაშია, თქვენ დასცინეთ რჩევას საწყლისას, რაკი იახვე ღმერთია მისი მფარველი. ოხ, რომ მოვიდოდეს ხსნა ისრაელზე, როცა იახვე უფალი შინ დააბრუნებს თავის ხალხს, როგორ მოილხენს იაკობი, როგორ გაიხარებს ისრაელი. მიթե მიციoni შუღად ბეშუღად შეუდამო იაკოვ ისრაელ.
ישמח ישראל. באדוני מעוזו בארץ סערה. ויחזרם ויפעלתם ויפעלתם כחסובו. פסלמული მე-15. פסלმული დავითისა. იახვე უფალო, ვინ დაისადგურებს შენს კარავში, ვინ დამკვიდრდება შენს წმინდა მთაზე. ვინც უმციკლოდ დადის სიმართლის მოქმედებით და ჭეშმარიტებას ლაპარაკობს თავის გულში. ვინც არავის გაჭურავს თავისიანით, ცუდს არ გაუკეთებს მოყვალს და აუქს არითქვის ახლობელზე. ვის თვალშიც დამცირებულია საზიზღარი, ხოლო იახვე ღვთის მოშიშეს პატივსაც სცემს. ვინც დაიფიცებს თავის საზიანოდ არ შეცვლის, ვინც ფულს ვახშით არ გასცემს და ღვთამს უდანაშაულზე არ აიღებს, ამის მოქმედი არასოდეს წაფორხილდება. ფსალმული მე-16. ძეგლისწერა დავითისა. დამეფარე ღმერთო, რადგან შენზე ვარ მონდობილი, მე უთხარი იახვე უფალს, შენ ხარ ჩემი ბატონი, ჩემი სიკეთე შენს გარეშე არ არსებობს. წმინდებთან, რომლებიც დედამიწაზე არიან და ძდირებთან არის ჩემი ყველა სურვილი. დარდი გაუმრავლეთ, ვინც უცხო კერპებისაგან ისრაფის, მე არ ვასხურებ მათ სისხლიან შესასხურებელს და არც მოვიდან პირზე მათ სახელს. იახვე უფალი ჩემი მემკვიდრეობისა და თასის ნაწილია. შენს ხელშია ჩემი ხვედრი, ჩემი მამულები მშვენიერ ადგილებში მერგო, სამკვიდროც მოსაწონია ჩემთვის. ვადიდებ იახვე უფალს, რომ დამარიგა, ღამღამობით თვლიან ჩემი გულის თქმანი. წარმოვიდგენ იახვე უფალს ჩემს პირდაპირ მუდამ, რადგან ჩემს მარჯვნივ არის, არ დავეცემი. ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და იხინა ჩემმა სულმა, ჩემი ხორციც მოისვენოს იმედნეულად, რადგან შენ არ დაუტევობ ჩემს სულ ჯოჯოხეთს, განსახსნელად არ გაიმეტებ შენს წმინდას. გზა ცხოვრებისა სისავსე სიხარულისა, შენი სახის წინაშე ნეტარება შენი მარჯვენით უკუნისამდე. ფსალმული მე-17. ლოცვა დავითისა. ისმინე იახვე უფალო სიმართლე, ყური მოაფხარ ჩემს ხახათს, გაიგონე ჩემი ლოცვა უბიწობა გეებიდან. შენგან გამოვა ჩემი სამართალი, შენი თვალები განჭრდნენ სწორად. შენ გასინჯე ჩემი გული მომინახული ღამით, გამომცადე ვერაფერს იპოვი, არ განუდგება ჩემი პირი განზრახვას ჩემსას. ადამიანურ მოქმედებაში თავს ვიცავდი და უყმარდი გზებისაგან, შენ და ბაგეთა სიტყვის თანახმად, გაამაგრე ჩემი ნაბიჯები შენს გზაზე. და არ გადაუხიონ ჩემმა ტერფებმა. მე მოგიხმობ, რადგან მომისმენ ღმერთო, ყური მოამყარ, მოისმინე ჩემი სიტყვები. გვიჩვენე შენი გასაოცარი წყალობა, რომელიც იხსნი შენს მოიმედეთ შენი მარჯვენით, მათს მოშუღარდაგან. შემინახავ თვალიშინივით შენი ფრთების ჩილიქვა შემიფარე. ბოროტთაგან, რომელიც თავს მესხმიან, მტრებისგან გარს რომ მერტყნიან, სული სამოსახდელად. ისინი კონში ჩაიკეტნენ, მათი ბაგეები ამპარტამნობით ლაპარაკობენ. ყოველ ნაბიჯზე ათს გარს გვერტყნიან, გვითვალთვალები, რათა ძირს დაგვრცენ. ისინი წაგვანან ლომს, მსხვერპლი რომ წყურია და ლომის ბოკვერს, საფარში მჯდომარეს. იახვე უფალო, წინ გადაუდექი, დააჩოქე, გადაარჩინე ჩემი სული ბოროტისაგან შენი მახვილით. იმ კაცებისაგან შენი ხელით, იახვე უფალო, ამ ქვეყნეული კაცებისაგან, რომელთაც წილი სიცოცხლეში აქვთ, რომელთა მუცლებს ავსებს შენი საგანძურებიდან. რათა გაძღნენ მათი შვილები და ნარჩენი თავიანთ ბავშვებს დაუტოვო. მე სიმართლით ვიხილავ შენს სახეს. გაუძღები გამოღვიძებისას შენი სახების მზეით. ფსალმული მე-18. გუნდის ლოტბარს იახვე უფლის სახურის დავითისა. რომელმაც წარმოთქვა უფლის მიმართ სიტყვანი ამ გალობისა იმ დღეს, როცა იახვე უფალმა გადაარჩინა ყველა თავისი მტრისა და საულის ხელთაგან. და თქვა, შეგიყვარები იახვე უფალო სიმტკიცევ ჩემო, იახვე უფალო კლდევ და სიმაგრევ ჩემო, და მხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდეხა, თავშესაფარი, ფარო ჩემო და დამხმარო, საყრდენო ჩემო. გებით მოუხმობ იახვე უფალს და მტრებისაგან გადავრჩები. გარშემო მერწყალს სიკვდილის ხვია, შემადრწუნეს ნაკადემა უკუღმართემა. შუა მოვექეც ბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირებაში მოუხმობდი იახვე უფალს და ღმერთსა ჩემსა მოუწოდებდი. ისმინა ხმა ჩემი თავისი სამხილიდან და მისვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეწწუნდა და შეირყა დედამიწა, შექმნდნენ თათაფუძენი, შეწწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი. აღმოხდა კვამლი მის რისხვისა, ცეცხლი მომსროლი მის ბაგეთაგან, ნაკვერცხლები აღმოენთნენ მისგან, დახარა ცარი და გარდა მოვიდა. და მის ფეხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით, წყვრიადი თავი საფარულად აქცია, ქუფრ მძიმე ღრუბლებში შეეფარა. მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერცხლები. და დაიგრგვინა იახვე უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერცხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა და განაბრია ელვანი მრავალნი.
და გამოჩნდნენ წყაროვნი წყალთა და გაშიშვდნენ ფუძენი სამყაროსი შენს მრისხანე დაძახილზე იახვე უფალო შენი პირის ქარის ქროლვაზე გამომიწოდა ხელი სიმაღლიდან ამომიყვანა მრავალ წყალთაგან გამომიხსნა დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემთა ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირვების ჟამს და იახვე უფალი იყო ჩემი საყრდენი გამომიყვანა გაშლის სივრცეზე მიშვედა რადგან უყვარვარ მე მიზღო იახვე უფალმა ჩემი სიმართლით ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოვა ვინაიდან მიყვებოდი იახვე უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე ვინაიდან ჩემს თვალწინაა ყველა მისი მცნება და მისი კანონებიდან არ გადამიხვევია უცოდველი უბიწო ვიყავი მის წინაშე და თავს ვიცავდი შეცოდებისგან და მომიზღო იახვე უფალმა ჩემი სიმართლით ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე მის თვალთა წინაშე გულმოწყალეს წყალობით ექცევი გულმართლას გულმართლად ჭეშმარიტად ექცევი უყუღმართს უყუღმართად რადგან საწყალ ხალხს იხსნი და მედუდურ თვალებს ამდაბლებ ამიტომ ანთებს ჩემს ლამპარს იახვე უფალი ჩემი ღმერთის სინათლედ მიქცევს სიბნელეს შენით ვამარცხებ ლაშქარს და ჩემი ღმერთის შეწევნით გადავევლები გადავანს უმციკლოა გზა ღვთისა ხალასია სიტყვა იახვე უფლისა ფარია იგი ყველასათვის ვინც მას მიენდობა რადგან ვინ არის ღმერთი გარდა იახვე უფლისა ან და ვინ არის ბურჯი გარდა ჩვენი ღმერთისა ღმერთი მიმატებს ზალას და სწორ გზას მაძლევს ჩემს წვიობს ირმისა სამსგავსებს და ჩემს სიმაღლეებზე მაყენებს ომს ასწავლის ჩემს ხელებს და რვალის მშვილიც ადრეკინებს ჩემს მკლავებს მომეცი ფარი შენი ხსნისა და შემეწია შენი მარჯვენით განმადიდე შენი წყალობით გამიფართოვე ნაბიჯი ჩემს ქვეშ და ჩემი წვიები აღარ წაბორძიკებულად დავედევნები ჩემს მტრეებს და წამოვეწევი და არ დავბრუნდები ვიდრე არ მოვსპობ დავამარცხებ და წამოდგომას ვეღარ შეძლებენ ჩემთა ფეხთა ქვეშ განერტყმებიან და შენ შთამბერი ძალა საუმრად მოდრიკე ჩემზე აღმდგარდი ჩემს ფეხ ქვეშ ჩემს მტრებს ზურგი შენაბრუნებინე ჩემგანაშ მე ამოუწყვეთ ჩემს მოძულეებს იღაღადებენ და მშველელი არ ეყოლებათ იახვე უფლის მიმართ და არ უპასუხებს გავაცამტვერებ როგორც ქარი მტვერს გავთელავ როგორც ტალახს ქუჩაში მიხსენი ხალხის დავისაგან დამაყენე ერთა უფროსად ხალხი რომელსაც არ ვიცნობდი მემსახუროს მე ყურის მოკვირთაც მორჩენი გახდებიან ჩემს წინაშე უცხო ტომები პირფერულად მომემპყრობიან უცხო ტომები გაილებიან და ათრთოლდებიან თავიანთ სიმაგრეებში უკვდავია იახვე უფალი დიდებულია სიმაგრე ჩემი და ამაღლდება ღმერთი ჩემი მშველელი ღმერთი რომელიც შურს იძიებს ჩემთვის და მიმორჩილებს ერებს ჩემო ხსნელო მტრებისაგან შენ აღმამაღლე მათზე ვინც აღდგარია ჩემს წინააღმდეგ და უკეთური კაცისგან მიხსენი ამისთვის გადიდებ წარმართებში იახვე უფალო და შენ სახელს უგალობებ ამრავლებს შველას მეფისათვის და წყალობას თავისი ცხებულისთვის დავითისა და მისი მოდგმისათვის საუკუნოდ ფსალმუნი 19 გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა ცანი ღაღადებდნენ ღმერთის დიდებას და მის ხელთან ამოქმედებს გვამცნობს სამყარო დღე-დღეს გადასცემს სიტყვას ღამე კი ღამეს უმხელს აზრს არც ენა უნდა და არც სიტყვა მათი ხმა ისმოდეს მთელი დედამიწის ზურგზე გადის მათი ხაზი და სამყაროც კიდევამდე აღწევს მათი სიტყვები მზეს დაუდგა კარავი მათში და ის ვითარცა ნეფე გამოდის საქორწინო გალავაკიდან იხარებს ვითარცა გმირი გარბენას გზისას ცათა კიდიდან არის მისი აღმოსავალი და მისი ბრუნვა მათ კიდეებამდე და ვერაფერი ემალება მის მხურვალებას ჯული იახვე უფლისა სრულყოფილია, სულს განამტკიცებს, ცნება იახვე უფლის ჭეშმარიტია, გააგონიერებს მიამიტებს. მართებულია იახვე უფლის ბრძანებანი გულს ახარებენ, ცნება იახვე უფლის სპეტაკია შუქს აძლევს თვალებს. შიში იახვე უფლისა წმინდა არის, მარადიული, იახვე უფლის განსჯანი ჭეშმარიტნი მართალნი ერთობ. სასურველი არიან ოქროზე და თვით ბაჯაღროზე მეტად უტკბილესნი თაფლისა და გოლეულისა. და შენი მორჩილი მათით არის განათლებული, დიდია საზღაური მათი დაცვისთვის. ვინ გულის მაყოს შეცდომანი, გამწმინდე დაფარულთაგან, ნებლიე ცოდვებს განაშორე მსახური შენი რათა არ გაბატონდნენ ჩემზე, მაშინ უმციკლო შევიქმნები და თავს დავაღწევ დიდი ცოდვას. და იყოს შენთვის სასურველი სიტყვანი ჩემი პირისა და ზრახვანი ჩემი გულისა, იახვე უფალო, ბურჯო და დამხსნელო ჩემო. ფსალმუნი 20. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. გისმინო შენი იახვე უფალმა გაჭირვების დღეს, აღგამაღლო შენი იაკობის ღმერთის სახელმა. გამოგიგზავნოს შემწეობა საწმინდრიდან და სიონიდან შეგამაგროს შენ, გაიხსენოს ყველა შენი შესაწირავი და მსუყეთ ექმნეს სრულად დასაწველი შენი სელა. მოგცეს შენი გულისამებრ და აღგისურვოს ყოველი შენი განაზრახი. ვიმხიარულებთ რადგან გუშველის
და ჩვენი ღმრთის სახელით დროშას ავაფრიარებთ. ყველა შენი სათხოვარი შეგისრულოს იახვე უფალმა. ახლა მიხვდი რომ იხსნა იახვე უფალმა ცხებული თვისი თავისი წმინდა ზეციდან უპასუხებს მას თავისი მხსნელი მარჯვენის ძლიერებით. ზოგნი ეტლებით იქადიან და ზოგნი ცხენებით, ჩვენ კი ჩვენი ღმერთის იახვეს სახელს ვიხსენებთ. ისინი მოიდრიკნენ და დაეცნენ, ჩვენ კი წამოდექი და წელში გავიმართეთ. იახვე უფალო, ვიხსენი მეფე ჩვენი და გვისმინე, როდესაც შემოღაღადებთ. ფსალმუნი 21. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, შენი ძლიერებით იხარებს მეფე და შენი შველით მოილხიენს მეტად. შენ შეუსრულე მას გულის ნატვრა და სათხოვარი მის ბაგეთა არ უკუაგდე, სელა. რადგან მას შეხვდი კეთილი კურთხევით, დაადგი თავზე გვირგვინი წმინდა ოქროსი, სიცოცხლე გთხოვო და მიეცი მას დღეგრძელობა უკუნითიკუნისამდე. დიდია ღირსება მისი, შენი შემწეობით დიდება და დიდ მშვენიერება მიანიჭე მას. შენ უბუძე მას კურთხევანი სამარაჯამოდ, ალხინე იგი სიხარულით, შენს წინაშე, რადგანაც მეფე მინდობილი არის იახვე უფალს და ზეციერის მოწყალებით არ დაეცემა. შენი ხელი მისწვდება ყველა მტერს შენსას, შენი მარჯვენა განადგურებს შენს მოძულეებს. ცეცხლოვან თონეს დაამსგავსე მათ, შენი გამორჩენის ჟამს, იახვე უფალი თავისი რისხვით დასწოს, ხოლო ცეცხლის დანდგავს მათ. შენ მათ ნაშიერს წარხოც ქვეყნიდან და მათ მოდგმას ძეთაგან კაცდა. რადგან სიავე განიზრახეს შენს წინააღმდეგ, ბოროტს ზრახვიდან და ვერ შეიძლეს, ვინაიდან შენ უკუაქცევ მათ, შენს შვილს მიმართავ მათი სახეებისაგან. ამაღდი შენი ძალით იახვე უფალო, ჩვენ ვუმღერებ და ვუგალობებ შენს ძლიერებას. ფსალმუნი 22. გუნდის ლოტბარს ცისკრის აღმომწყინებისას ფსალმუნი დავითისა. ღმერთო ჩემო, რად მიმატოვე მე, შემოღაღადებ, მაგრამ შორს არის ჩემი შველა. ელოი, ლამა აზავთანი. ასე არის 22 ფსალმუნში. მეგობრებო, ებრაული არის, ეს არავით არის ქალდეული ენა არ არის. ღმერთო ჩემო, მოგიხმობ და არ მპასუხობ. ღამით და არ არის სიმშვიდე ჩემთვის. შენ კი წმინდა მკვიდრობ ისრაელის ხოტბათა შორის. შენით იმედოვნებენ ჩვენი მამები, იმედოვნებდნენ და იხსენი კიდეც. შენ გებედრებოდნენ და გადარჩნენ. შენით იმედოვნებდნენ არ გაწმილდნენ. მე კი მატრი ვარ და არა კაცი, საძრახისი ადამიანთა და საზულებელი ერისა. ყველა ვინც მხედავს მე დამცინის. ქირდავენ და თავს აქნევენ. იახვე უფალს მიენდო. მანვე იხსნას, მანვე უშოლოს თავის სასურველს. რადგან შენ გამომიყვანე დედის მუცლიდან, გამამშვიდე დედის მკერდზე. შენით ვიმედოვნებდი დედის მუცლიდან, დედის სიახიდან შენ ხარ ჩემი ღმერთი. ნუ განშორდები, რა კი ახლოა უბედურება, ხოლო შენზე არავინ არის. ირგვლივ მომადგნენ მე ძლიერი მოზურები, ბაშანის ხარებმა რკალი შემომარტყეს. პირი დააღეს ჩემს წინააღმდეგ, ვითარცა ლომმა, მსხვერპლეს დადევნებულმა და მბრდღვინავმა, ვითარცა წყალი დავიღვარე და დაიშანენ ჩემი ძვლები, ცვილს დაემსგავსა ჩემი გული, დადნა ჩემს გვამში. გამოიფიტა ჩემი ძალა, ვითარცა თიხა, ენა სასაცად მიმეკარდა, ჩამიყვანეს სიკვდილის მიწამტვრამდე, რადგან გარშემო მეხვიდნენ მე ძაღლები, ბოროტა ხროვა წრეთ შემომერტყა, გამეხრიტეს ხენი და ფერხდი, მთელი ჩემი ძვლები დაითვლება, ისინი მიჭვრეტენ ნიშნის მოგებით. ჩემს სამოსელს ინაწილებენ და წილსყრიან ჩემს კვართზე. და შენ იახვე უფალო, ნუ დამშორდები, სიმძლავრე ჩემ და შემწედ გამოეშურე, გადაარჩინე ჩემი სული მახვილისაგან და ძაღლთაგან ჩემი სიცოცხლე, მიხსენდი ლომის ხახისაგან და მარტონქის რქისაგან, ჩემს ძმებს მოუთხრობ შენს სახელზე, კრებულთა შორის ეკლესიაში შეგაგებ შენ, იახვე უფლის მოშიშნო, ადიდად იგი, პატივის წეს იაკობის თელმა მოდგმამ და გეშინოდეთ მის წინაშე, ისრაელის მთელო მოდგმამ, რადგან არ დაამცირა მან და არ უგულებელყო ტანჯვა ლახაკისა და არ მოარიდა პირი თვისი და უსმინა მას, როცა მოუხმობდა. მინდა შეგასხა ხოტბა მრავალ კრებულში ეკლესიაში, მის და მოშიშთა წინაშე გადავიხდი აღთქმულს. ჭამო ღატაკთ და გაძღნენ, ადიდონ იახვე უფალი მისმა მაძიებლებმა, სამარაჯამოდ იცოცხლონ თქვენმა გულებმა. გაიხსენებენ და იახვე უფალთან დაბრუნდებიან ქვეყნიერების ყველა კიდენი და თაყვანსცემს ყველა ტომი ხალხებისა. რადგანაც იახვე უფალს შვენის მეფობა და ის არის ხალხთან ბრძანებელი. ჭამს და თაყვანსცემს ამ ქვეყნის ყველა გათქვირებული. მის წინაშე ქეთს მოიხრის ყველა, ვიც მტრად უნდა იქცეს, ვისაც არ ძალუს თავისი სულის გადარჩენა. შთამომავლობა ემსახუროს მას, მოუთხრობს თაობებს უფლის შესახებ, მოვალ და მოუყვებიან მის სიმართლეს ხალხს, ახალშობილს, რაც მოიმოქმედა უფალმა. ფსალმუნი 23. ფსალმუნი დავითისა.
იახვე უფალი ჩემ წყებსი არაფერი არ მომაკლდება. ხასხასა მოზე დამასვენებს და წყნარ წყლებზე წამიწყება მე. სულს დამიწყნარებს სიმართლის კვალზე დამაყენებს თავისი სახელის გულისათვის. შავეთის ველზეც რომ ვიარო, ბოროტების არ მეშინი, რადგან შენ ახარ ჩემთან. მან უგეშებენ შენი კვერთხი და შენი საყრდენი. ტაბლა ჩემს წინაშე ჩემს მტერთა თვალწინ, ზეთის ცხე ჩემს თავს. სავსეა ჩემი პირთამდე. ასეა სიკეთე და წყალობა დამდევს. ასე სიკეთე წყალობა და დამდევს კვალდაკვალ მთელი სიცოცხლე დამკვიდრდები იახვე უფლის სახში თხენი მრავალნი. ფსალმუნი 24 ფსალმუნი დავითისა. იახვე უფლის არის ქვეყნიერება და სავსება მისი, სამყარო და მისი მკვიდრი, რადგან ზღვებზე დააფუძნა მან იგი და მდინარეებზე მოაწყო იგი. ვინავა იახვე უფლის ფლაზე, ან ვინ დადგება მის წმინდა ადგილზე, ვისაც ხელები სუფთა აქვს და გულის პეტაკი, ვინც მიუღწევას არ წაპოტინებია და ყალბად არ დაუფიცავს. ის მიიღებს კურთხევას იახვე უფლისგან და წყალობას თავისი მხსნელი ღმერთისაგან. ეს არის თაობა მის მაძიებელთა, ვინც ეძიებს შენი სახის ხილვას, ღმერთო იაკობისა, სელა. მაღლა ასიეთ კარიბჭეებო თავები, ასიეთ მარადიულნო კარნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის ეს მეფე დიდებისა? იახვე უფალი, მტკიცე და ძლიერი იახვე უფალი, ომში ძლიერვამოსილი. მაღლა ასიეთ კარიბჭეებო თავები თქვენი და ასიეთ კარნო მარადნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის ეს მეფე დიდებისა? იახვე ძალთა, ცაბაოთ უფალი. ის არის მეფე დიდებისა, სელა. ფსალმუნი 25 ფსალმუნი დავითისა. შენსკენ აღობყარ იახვე უფალო სული ჩემი, ღმერთო ჩემო, შენით ვიმედოვნებ, ნუ შერწყვები. ნუ იზეიმებს მტერი ჩემზე, ასევე ყველა ვინც შენით სასოებს, ნუ შერწყვება. შეწყდნენ ამაოდ შემცოდვენი. შენი გზები მაუწყე იახვე უფალო, მასწავლე შენი კვალი, წარმიძახე შენი ჭეშმარიტები და მასწავლე, რადგან შენ ახარ ღმერთი ჩემი ხსნისა, შენით ვიმედოვნებ ყოველდღე. გაიხსენი იახვე უფალო, წყალობა შენი და გულმოწყალება შენი, რადგან ისინი საუკუნოა. ცოდვანი ჩემი სიზაბუკისა არ გაიხსენო და ბრალი ჩემი გამიხსენე შენი გულმოწყალებით. შენი სიკეთით იახვე უფალო. კეთილი არის იახვე უფალი, მართალი, ამიტომ ცოდვილთ აყენებს გზაზე. წაუძღვება თავდაბალ სამართალში და თავიანთ გზას სასწავლის მორჩილთ. ყველა გზა იახვე უფლისა წყალობა და ჭეშმარიტება მის აღთქმათა მცნებათა შემნახველთათვის. შენი სახელისათვის იახვე უფალო, შემიდე ჩემი შეწოდება, რადგან დიდია იგი. ვინ არის კაცი მოშიში იახვე ღვთისა, მას გზას უჩვენებს ამოსარჩევად. მისი სული კეთილად განისვენებს და მისი მოდგმა დაიმკვიდრებს ქვეყანას. საიდუმლო იახვე უფლისა მოშიშთა მისდა და თავის აღთქმას აუწყებს მათ. ჩემი თვალები მიმართულია მუდამ იახვე ღმერთისკენ, რადგან იგი მახისაგან იხსნის ფეხთა ჩემთა. გადმოხედე და შემიწყალე მე ვინაიდან მარტოდ და ბედუკუღმართი ვარ. განივცო ტანჯვა ჩემი გულისა, მიხსენი ჩემი გაჭირებიდან. შეხედე ჩემს ტანჯვაზე და ქანცულობას და მაპატიე ყველა ჩემი შეწოდება. შეხედე როგორ გამრავდნენ ჩემი მტრები და საშინელი სიძულული ჩემი ძულეს მე. შენ დაიფარე ჩემი სული და დამიხსენი, ნუ შევწყვები, რადგანაც შენ გესავ. უბიწოება და სიმართლე დავიმფაროს მე, რაგაღა შენი იმედით ვარ. იხსენ უფალო ისრაელი ყოველი მისი გასაჭირიდან. ფსალმუნი 26 დავითისა. გამსაჯე იახვე უფალო, რადგან ვიდოდი ჩემი სიწყრფელით, უფალზე ვიყავ მინდობილი და არ წარბოძიკდები. გაუმცადე იახვე უფალო და შემამოწმე, ღმერთში გამოატარა შიგნეულობა და გული ჩემი. რადგან თვალწინ მიდგა შენი წყალობა და მიყვებოდი შენს ჭეშმარიტებას. არ დავმეგობრები ვარ სიცრუის მოყვავ და მზაკვრებთან არ მივალ. შევიძულე კრებული ეკლესია უკეთურდა და ბოროტთა გვერდით არ დაუძდები. ხელებს დავიბან უბიწოები და გარ შემოული შენ სამსხვერპლოს, იახვე უფალო, რომ ვიღაღადო მადლობის ხმით და ყველა შენი საოცრება ვილაპარაკო. იახვე უფალო, შევიყვარე სავანე შენი სახლისა და ადგილი კარავის შენი დიდებისა. ნუ მოსპობ ჩემს სულს ცოდვილთა გვერდი და ჩემს სიცოცხლის სისხლის მსმელებთან, რომელთაც ხელთ აქვთ ბოროტება და მათი მარჯვენა სავსეა ქრთამით. ხოლო მე ვივლი უბიწოებით, მიხსენი მე და შემიწყალე. სწორ გზაზე დგას ჩემი ფეხი. საკრებულოებში ვადიდები იახვე უფალს. ფსალმუნი 27 დავითისა. იახვე უფალი, ჩემი შუქი არის და ხსნა ჩემი, ვის შეუშინდე? იახვე უფალი, ბურჯე ჩემი სიცოცხლის, ვისგან შევზრწუნდე? თუ დამესხმებიან თავს ბოროტნი, რათა შესანსლონ ჩემი სხეული, ჩაგვრონი ჩემი და მტერნი ჩემი, თვითონვე წაბორძიკდებიან და დაეცემიან. თუნდაც ჯარმა რომ დაიბანაკოს ჩემს წინააღმდეგ, არ შეშინდება ჩემი გული. თუ მიატყდა ჩემს წინააღმდეგ, მაინც იმედი მაქვს.
ერთს თხოვდი იახვე უფალს, ამას ვევედრები, რომ დავემკვიდრო იახვე უფლის სახლში ჩემი სიცოცხლის მანძილზე, უმზერდე იახვე უფლის სიმშვენიერეს და მის ტაძარს ვიხილავდე. რადგან შემიფარავს იგი თავის კარავში გაჭირების ჟამს, დამმალავს თავისი კარვის სამალავში, კლდეზე ამამაღლებს. და ახლა მაღლა ავწევ თავს გარშემოხვეული მტრების მიმართ და შევწირავ მის კარავში მსხვერპლსა ქებისა, უმღერებ და უგალობებ იახვე უფალს. ისმინე იახვე უფალო, ჩემი ხმა, როცა მოგიხმობ, შემიწყალე და მიპასუხე. შენგან ამბობს ჩემი გული, მოძებნე ჩემი სახე, შენ სახეს მოვძებნი იახვე უფალო. ნუ დამალავ შენ სახეს ჩემგან, რისხით ნუ უკუაგდებ შენს მორჩილს, ჩემი შემწე იყავი უწინ, ახლა ხელს ნუ მკრავ და ნუ მიმატოვებ ღმერთო, ჩემო ხსნელო. რადგან დამაგდო ჩემმა დედმამამ ხოლო იახვე უფალი მიმიღებს მე, მიწინამძღვრე იახვე უფალო შენს გზაზე და დამაყენე სწორ კვალზე ჩემი მტრების გამო. ნუ გადამცემ ჩემი მტრების სურვილისამებრ, რადგან აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ცრუ მოწმენი და ბოროტებით სუნთქავენ. რომარ მერწმუნა ხილვა იახვე უფლისა სიკეთისა ცოცხალთა ქვეყანაში, მიენდე იახვე უფალს, გამხრემდი და გაამაგრე შენი გული და კონდეს იახვე უფლის იმედი. ფსალმუნი 22 დავითისა. შენ მოგიხმობ იახვე უფალო ჩემო ბურჯო, ნუ დადუმდები ჩემთვის, ვაი თუ დადუმდე ჩემთვის და დავემგონო საფლავში ჩასულებს. ისმინე ჩემი მუდარის ხმა, როცა მოგიხმობ, როცა ხელებს აღვაყრობ შენი წმინდა ტაძრისაკენ. ნუ შემაერთე ბოროტებთან და სიყალბის მქმნელთან, რომელიც მოყვასებზე მშვიდობიანად ლაპარაკობენ, გულში სიავე უდევთ. მიუძღე მათ თავიანთი ნაქნარისამებრ და თავიანთი ბოროტმოქმედებისამებრ, მათი ხილის ნაქნარისამებრ, მიუძღე მათ და მათი ბოროტის საქმეებისამებრ. რადგან არ ესმით მოქმედებანი იახვე უფლისა და მისთა ხელთა ნასაკმარი, ის დაანგრევს მათ და აღარ ააშენებს კვლავ. კურთხეულ არს იახვე უფალი, რომ შეისმინა ხმა ჩემი ვედრებისა, იახვე უფალი ბურჯია ჩემი და ფარი ჩემი, მისი ცასუებს ჩემი გული და დამეხმარა და გაიხარებს ჩემი გული და ჩემი სიმღერით ვიტყვი მის ქებას. იახვე უფალი ბურჯია თავისი ხალხისა და თავისი ცხებულის ხსნელი ფარია. იხსენის შენი ხალხი და აკურთხე შენი სამკვიდრო წყემსე ისინი და მოამაღლე უკუნისამდე. ფსალმუნი 29. ფსალმუნი დავითისა. უძღვენით იახვე უფალს ღვთის შვილებო, უძღვენით იახვე უფალს ქება დიდება. შესწევით უფლისა შვილთა ვერცხლისა არ წერია ებრაულში. უძღვენით იახვე უფალს მისი სახელის დიდება, თაყვანიერთით იახვე უფალს წმინდა ბრწყინვალებით. იახვე უფლისა წყლებზე დიდების ღმერთმა დაეგრგვინა. იახვე უფლის ხმა იყო მრავალ წყალზე. ხმა იახვე უფლის ძლიერებით, ხმა იახვე უფლისა ბრწყინვალებით, ხმა იახვე უფლისა დაამსხვრევს ნაძვებს და დაამსხვრევს ლიბანის ნაძვებს იახვე უფალი და ათამაშებს მათ ხბოსავით ლიბანს და სირიონს. მარტორქის შვილის მსგავსად, ხმა იახვე უფლისა გაჰკვეთ ცეცხლის ალს, ხმა იახვე უფლისა უდაბნოს შეარყევს იახვე უფალი კადეშის უდაბნოს. ხმა იახვე უფლისა უდღეურად მოაგებინებს ირმებს და გააშიშვლებს ტყეებს და მის ტაძარში ყოველივე ამბობს დიდება. იახვე უფალი იჯდა წარღვნის დროს და დაждდება იახვე უფალი ხელმწიფედ უკუნისამდე. იახვე უფალი ძალას მისცემს თავის ხალხს. იახვე უფალი აკურთხებს თავის ხალხს მშვიდობით. აქ მთავრდება კვირადღის თეხილიმი 29 ფსალმუნი და 30 ფსალმუნიდან იწყება ორშაბათის თეხილიმი, მეგობრებო. ამით დავასრულოთ ჩვენი ფსალმუნი და მინდა ორი სიტყვით ჩავწერო კომენტარი. იახვე უფლის სახელზე, ანუ მოყვა გამოხმაურება, რომ ეს იახვეო არის მკვლელიო და იესო ქრისტეო სახალებაში არ ახსენებდაო იახვესო. მოგეხსენებათ მეგობრებო, საიდანაც იესო ქრისტე ციტირებს, ეს არის ფსალმუნები და ესაიას წიგნი და თორა.